მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა. ჩვენი დღევანდელი საუბარი შეეხება ბედნიერებას, რომელიც ყველას გწურია, ყველას გვინდა. სწორედ აი ეს ბედნიერება და ეს ბედნიერების მოლოდინია ყოველი ჩვენი წუთიერი ცხოვრება. Су рагацас велодებით. Су рагац молодинში ვართ, ხო? Рагаца უკეთესის молодинში. Ай хвалес იქნება, ზეგეს იქნება, ერთ კვირაში ეს იქნება, ორ კვირაში ეს მოხდება, ერთ თვეში ეს იქნება და მოკლედ სულ რაღაცა ერთი ბედნიერება მოვა, ერთი რაღაცა შეგვისრულდება, მერე სხვას ველოდებით. Ის სხვას მოდის, ან შესრულდება, ან არა, მერე ისევ სხვას ველოდებით და ასე. მთელი ცხოვრება გადის აი ასე. ბედნიერების მოლოდინში. ბედნიერება პერიოდულად მოდის, ზოგჯერ რა ხდება, იცით, თითქოს გვერდს აგვივლის ხოლმე და ჩვენ ვერ ვამჩნევთ. ანდა გაგვეპარება ხოლმე ის დრო, ის პერიოდი, ის საათი, ის წუთი, როცა ჩვენ ბედნიერება უნდა მივიღოთ. მაგრამ ჩვენ არ გვაქვს იმდენი ხედვა ზოგჯერ, რომ ეს ჩვენ შევამჩნიოთ. ესეც არის. Модит нахот аба ра беднирებას ელოდებით თქვენ და რომელ სფეროში და რა დოზით შემოვა ეს беднирება თქვენთან უახლოვეს პერიოდში ნახოთ თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო დარჩით ვიდეოს ბოლომდე მიყურეთ მისმინეთ შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია ანუ საუბარი გვაქვს беднирების молодинзе ბედნიერების შემოსვლაზე ამა თუ იმ სფეროში და რა დოზირებით, რა დოზით შემოვა ეს ბედნიერება თქვენს ცხოვრებაში. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას ამ დასათაურებით. ეკრანზე ხედავთ გამოსახულებას, ეზოთერული გამოსახულება, რომელიც არის სიმბოლო ენერგიების მონაცვლეობის, ენერგიების ჰარმონიზირების, კოსმიური და კოსმოსიდან ენერგიების და მიწიდან. გესმით? ეს ყველაფერი უნდა იყოს ჰარმონიაში. როცა ჰარმონიაში არის ეს ორი ენერგია, მაშინ არის ადამიანი ასევე ჰარმონიაში სამყაროსთან. უნდა ეცადოთ, რომ ეს ჰარმონია შეინარჩუნოთ. დაეუფლეთ მედიტაციის ტექნიკას, აგრეთვე იარეთ ტაძარში, ლოცვები წაიკითხეთ. ლოცვები ეს ქრისტიანულ სამყაროში, ხოლო ეზოთერიკაში უფრო მედიტაცია. ესე იგი, თქვენ ასეთნაირად დაამყარებთ კავშირს სამყაროსთან და ეს არის აუცილებელი, რომ უფრო მეტი მადლი გადმოვიდეს თქვენზე. ესე იგი, საუბრობთ ბედნიერებაზე, თქვენს მოლოდინს ამ ბედნიერებასთან დაკავშირებით და ამ ბედნიერების დოზირებაზე, თუ რა დოზირებით შემოვა თქვენთან მიმართებაში, თქვენს ცხოვრებაში. აბა ნახოთ, აბა შევხედოთ. თქვენი მოლოდინი მაგალითად პირად საკითხებთან დაკავშირებით. აი ახლა თქვენ, ვინც მე მიყურებთ, თქვენთვის არის ეს გაშლა. თქვენი მოლოდინი პირად საკითხებთან დაკავშირებით. თქვენი მოლოდინი პირად საკითხებთან დაკავშირებით. რატო ჩანხართ ესე გაღიზიანებული, ესე დაძაბული? რა ყველაფერი რაღაც ისე ვერ მიდის, როგორც თქვენ გინდათ, ჩემო კარგო. Ну იძაბებით. იცით რა არის, როცა როდის არ ვართ კმაყოფილი, იცით, როცა პატივმოყვარეობა წამოიწევს ხოლმე წინაპლანზე. პატივმოყვარეობა ეს, როგორ თუ ისი არ მიდის საქმე, როგორ ჩვენ გვინდა. ბოდიშით რა, სამყარომ ესე ჩათვალა საჭიროდ და ჩვენ რა პრეტენზია გვაქვს? დაველოდოთ შედეგებს დიდი მოთმინებით, ხო? მასე ჯობია, მეტი წამით სანთელი ავანთო, თორე ქრება. აი აქ ჩანს თქვენი სიტუაცია, თქვენი დაძაბულობა. გონება კარგს ვერ არაფერს არ კარნახობთ. თქვენი აზრები.
თქვენი აგრესიით ვერაფერს ვერ მიაღწევთ, ჩემო კარგო. თქვენს ამბარტავნობასთან ჩაახართ. ამბარტავნობა რა არის? პატივმოყვარეობა, როგორ თუ ბედნიერება თქვენთან არ მოდის. ისეთი, როგორც თქვენ გინდათ. ბედნიერება მიდის ყველასთან. Უბრალოდ ზოგჯერ ვერ ვხედავთ ამას. ან ზოგჯერ გვერდს ავოვლით ხოლმე და ვერ ვამჩნევთ. ესეც ხდება. ჩანს აქ თქვენი სიხარული. თქვენი სიხარული რაღაცა ცირეხნიანი, ცირეხნით, რომელიც არის ერთგვარი გადახვევა აი იმ დეპრესიიდან თუ იმ სტრესული მდგომარეობიდან, რასაც ქვია, რასაც იჩენთ თქვენ, რომ აი რაღაც ისე დაჟინებით, თითქოს სამყაროდან ითხოვთ რაღაც წილ ბედნიერებას. ბედნიერებას ერთი ვქმნით ჩვენ თვითონ. როგორ? მეტი სიყვარულით. გული უნდა ავსოთ, რაც შეიძლება მეტი სიყვარულით, დიდი დოზირებით. დიდი დოზირებით უნდა ავსოთ სიყვარული. ტერიც კი უნდა შეიყვაროთ, იცით? თუ გრძნობთ, რომ ვინმეს არ უყვარხართ, ხო? მისი სურათი უნდა აიღოთ და უნდა დახედოთ. და უნდა იგრძნოთ, როგორ გიყვართ ეს პიროვნება. გიყვართ, როგორც მოყვასი, აი ისე. და უნდა თქვათ აფირმაცია რამდენჯერმე, რომ ეს პიროვნება ჩემს მიმართ არის კეთილად განწყობილი. ამ პიროვნებას მე ვუყვარვარ. ეს პიროვნება მე პატივს მცემს. მე ვუსურვებ ამ პიროვნებას, რომ იყოს მეტად სიყვარულით გამშვალული ჩემს მიმართ. მეტი სიყვარული დაივსოს ამ პიროვნების გული. გესმით? და არა ის, რომ ცუდი ვუსურვოთ, არავითარ შემთხვევაში ცუდი არ უნდა ვუსურვოთ. ცუდს არასოდეს არ გააკეთებს ადამიანი, თუ ის არის ბედნიერი. ბედნიერი ადამიანი ცუდს არასოდეს არ გააკეთებს. ეტყობა, მას რაღაცა პრობლემები აქვს, ხო? რაღაცა პრობლემები აწუხებს. შეშურდა თქვენი. არ აქვს იმდენი მენტალური განვითარება. შეშურდა თქვენი უბრალოდ, ხო? ვაპატიოთ. ვაპატიოთ. შევუნდოთ. აქ ჩანს თქვენი მონდომება პირადი ურთიერთობიდან. თქვენი მოლოდინი უფრო სწორად. თქვენი მოლოდინი პირადი ურთიერთობიდან. აქ ჩანს ესეთი აქ ჩანს ესეთი გაფრთხილება. კარმული არკანი. შეიძლება ჩიხში აღმოჩნდეთ. შეიძლება ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდეთ, რომ ეს იყოს ძალიან დამაფიქრებელი და გამაფრთხილებელი შენთვის. შენთვის უკაცრავად თქვენთვის. აი აქ ჩანს თქვენი იმედი. იმედი, რომელიც ცით რა არის? აი პატარა სხივია, გესმით? პატარა პერსპექტივა ჩანს. პატარა პერსპექტივა ამ პირად საკითხებთან დაკავშირებით გეუბნებით. თუმცა არის იმედი. იმედი ყოველთვის უნდა გქონდეთ. ნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი პირადი ურთიერთობა, ხო? აი ამ მოლოდინში თქვენ ელოდებით პირად ურთიერთობის სფეროში რაღაცა ბედნიერებას. რაღაცა ბედნიერებას. ხომ არ არის აქ ისეთი მომენტი, რომ თქვენ უკანიხევდეთ? რაღაც სიტუაციაში ისეთ გამბედაობა არ ყოფნით, თითქოს გამბედაობა არ ყოფნით. ისეთ როგორი სიტუაცია, რომ აი ფიქრობ თქვენ თავს ეკითხ, ვაიმე, ვაი თუ ეს ნაბიჯი რო გადავდგა, რა იქნება? აი ეს რო ვუთხრა, ვაი თუ ამან ესე მითხრას, აი ეს რო გავაკეთო, იქნებ არ მოეწონოს? გესმით? აი ეს არის რაღაც თითქოს ერთგვარი დამაფკოლებელი. რასაც ფიქრობთ თქვენ, უნდა უთხრათ. დაე დროულად გაირკვეს სიტუაცია. არ ჯობია? დროულად. და ნუ იქნებით სიცრუეში. დროულად გაირკვეს სიტუაცია, ან იქით, ან აქეთ. აი აქ ჩანს თქვენი მოლოდინი. თქვენი მოლოდინი, თქვენ გავხართ აი ამ ბავშვს, რომელსაც გამოცდილება აკლია, იცით? მის წინაშე არის ძალიან ლამაზი, მრავალფეროვანი სამყარო, შვიდფერა სამყარო, ხო? შვიდფერა, შვიდი ენერგეტიკული არხია და შვიდფერა ცისარტყელა და ზოგადად სამყაროში შვიდი ფერი დომინირებს. ბავშვი ხედავს შვიდფერს სამყაროს და ვერ გაუბედია და ვერ გარეულ, ვერ გაერია ამ სამყაროში, იმიტომ რომ ვერ ბედავს რაღაცას. აი თქვენ ხართ სწორედ ეს ადამიანი, რომელიც რაღაც რაღაცებს ვერ ბედავს და სწორედ ეს გაუბედაობაა თქვენ რო გიშლით ხელს. თან რა არის, იცით? ამ გაუბედაობასთან ერთად საკუთარ თავსაც აზიანებთ თქვენი საქციელით. პატივმოყვარეობა დიდია თქვენში.
ამბიციაც გაქვთ და რაღაც ისეთი ფიქრები გაქვთ, რომ აი თითქოს საკუთარ თავს ეჭიდავებით, რომ რატომ არ არის აი ესეთი ცხოვრება თქვენთვის და უყურებთ მაგათაც ხვას, რომ აქვს უფრო ბედნიერი ცხოვრება. ახლა ნახეთ რა ხდება. ის სხვა აღმოჩნდა უფრო ჭკვიანი. მან ჭკვიანურად წაიყვანა თავისი საქმე. ის ჭკვიანი რეჟისორია თავისი ცხოვრების. თქვენ როგორი რეჟისორი ხართ თქვენი ცხოვრების? როგორ მართავთ თქვენ ცხოვრებას? დაგისვიათ ეს შეკითხვა საკუთარი თავისთვის, ოდესმე? იქნებ ძალიან მრავალი შეცდომა დაუშვით ცხოვრებაში და დღეს რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, იქნებ სწორედ აი ეს შეცდომების კვალია და შედეგია. არ გიფიქრიათ ამაზე? მოდით ნახოთ ახლა რა ბედნიერება მოდის და რა დოზირებით თქვენს პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. თქვენ თუ არ განთავისუფლდით აი ამ რაღაცა ნიღაბი კი არ არის ეს. ეს არის უბრალოდ უნდა გააცნობიეროთ თქვენი ჭეშმარიტი მდგომარეობა, თქვენი ნამდვილი ხასიათი, თქვენი ბუნება. უნდა გააცნობიეროთ, ვინ ხართ საბოლოოდ და რა შეცდომებს უშვებთ ამ მიმართულებით. ხო შეიძლება საკუთარ თავს კითხოთ. როცა არ უმართლებს ადამიანს ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, საკუთარ თავს კითხეთ, რატომ, რისთვის, რა ხდება? სადღაც რაღაცას აშავებთ. სადღაც რაღაც წორნაბიც არ დგავთ. ეს ამისი ბრალია. ან თუნდაც აი ეს თქვენი რჩეული არ არის თქვენი საბედო, არ არის თქვენი წორი, თქვენი ტოლი, თქვენ უფრო მეტი ხართ იქნებ და ის არ არის სათქვენო. ან პირიქით ის უფრო მეტია მენტალურად განვითარებით. Ну, რა ვიცი, რაღაცა 1000 ის არის, ხო, კანონზომიერება სამყაროში. ამაზე ყველაფერს უნდა დაფიქრდეთ. მიუწვდომელს კი როგორ არ ადამიანს აქვს უნარი, რომ მიუწვდომელსაც მიწვდეს თუ აქვს მას სურვილი, დიდი სურვილი. მაგრამ ეს არ უნდა იყოს, ეს უნდა გეკუთვნოდეთ, იცით? ეს უნდა იყოს თქვენი. თქვენი უნდა იყოს, თქვენი. ხო, აბა ნახოთ ახლა თქვენს მომავალს როგორ ხედავს, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით იმ ბედნიერებას, რომელსაც თქვენ ელოდებით მომავლიდან და რა დოზირებით შემოვა ეს ბედნიერება თქვენს ცხოვრებაში. თუნდაც ეხლანდელ ურთიერთობაზე არ იყოს, შეიძლება ეს ურთიერთობა წავიდეს, მაგრამ აბა ნახოთ, იქნებ სხვა მოდის. იქნებ სხვა. მოდით ნახოთ ჯერ ამ ურთიერთობაზე შევეკითხოთ, ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ბედნიერება, რა ბედნიერება მოდის თქვენს ცხოვრებაში? ნახოთ აბა, იქნებ თქვენ ეს ურთიერთობა გინდათ რომ დააგვირგვინოთ. აბა ნახოთ სამი არკანი. ნახეთ. ნახეთ როგორი კარტები ამოვიდა. თქვენ მიაღწევთ გამარჯვებას ამ ურთიერთობაში. რაღაცა პერიოდი იქნებით გამარჯვებული. რაღაცა პერიოდი. მიაღწევთ. ნახეთ. მაგრამ შემდეგ ნახეთ რა ხდება. აქ ჩანს ბავშვი და თავგადასავალია ეს, ხო? ეს არის მორიგი თავგადასავალი ამ ურთიერთობაში. ესე იგი, საუბრობთ პირად ურთიერთობაზე, საიდანაც თქვენ ელოდებით ბედნიერებას. დოზირებით ბედნიერება მოდის დიდი. დიდი დოზირებით მოდის ბედნიერება. მაგრამ ნახეთ რა ხდება. თქვენ აბიჯებთ ძალიან ისეთი ბავშვური წინ დაუხედავინ აბიჯებით სამყაროში, რომელსაც ჯერ ვერაცნობიერებთ, რა შეიძლება მოგიტანოთ ამან. ხო? თქვენ ხო იცით, რომ ბავშვის ახლადადგმული ბავშვის ნაბიჯები თუ ყურადღებოთ არის, მშობლის ყურადღებოთ მიტოვებული, სადამდე შეიძლება მიიყვანოს ბავშვი? სადამდე? ხო შეიძლება დაიღუპოს ბავშვი, ხო? სადღაც გადადგას ნაბიჯი და დაიმტვრეს, დაილეწოს, დაიღუპოს რა, მოკლედ. აი ესეთი სიტუაცია ჩანს თქვენ ცხოვრებაშიც, გესმით? რაღაცა დიდი დოზირებით მოდის ბედნიერება კიდევ გეუბნებით და აი აქ უკვე უნდა იყოთ თხილად. ისერი არ წაითახოთ. ღმერთმა კარგად გამყოფოთ, ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ, მე მინდა რომ ყველა ბედნიერი იყოთ, მაგრამ აქ ამოვიდა ესეთი გამაფრთხილებელი არგანი, რომ ამ ბედნიერების გზაზე
თავი არ დაკარგოთ. აი ამის თქმა მინდოდა მხოლოდ. თავი არ დაკარგოთ, ხიბლში არ ჩავარდეთ და რამე იაღლიში არ მოგივიდეთ. ანუ მარცხი, ხო? აი ეს ამისი თქმა მინდოდა მეტი არაფერი. შეგიძლიათ დასკრინოთ, თუ გინდათ ამის გარეშე დასკრინეთ, რომ იქნებ მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ არ მოხდეს ეს მარცხი. მოდით დაედავტოვოთ აი ეს მარტო გამარჯვება. მარტო გამარჯვება დავტოვოთ როგორც პროგრამა, რომელიც იქნება თანმდევი თქვენთვის. აი ამ გზაზე. ამ ბედნიერების გზაზე, რასაც თქვენ ელოდებით. ბედნიერება მოდის დიდი დოზირებით, ახლო მომავლიდან. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო და ფინანსური გაინტერესებთ, მოკლედ. მოდით ფინანსურ ზედაც შევეკითხები. ფინანსური რა ბედნიერება გელოდება თქვენ ფინანსურ სფეროში, ნახოთ აბა. რა ბედნიერება გელოდებათ. და რა დოზირებით. ეს ბედნიერება რა დოზირებით იქნება თქვენთვის. ეხლა ნახეთ რა ხდება. პირადი ურთიერთობის სფეროში დიდი დოზირებით შემოდის თქვენთან ბედნიერება და ნახოთ აბა ფინანსური ფინანსურ სფეროში რა ხდება. ესე იგი, რა მოლოდინი გაქვთ თქვენ ბედნიერების ფინანსურ სფეროში? აბა ნახოთ, რაღაცას ელოდებით, ხო, ალბათ. სიყვარულის პარალელურად არის საქმიანი ურთიერთობა. არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს საქმიანი ურთიერთობა. საქმიანი რომანი, ასე ვთქვათ. საქმეზია საუბარი. და იცით რა არის? აბა ნახოთ რა ბედნიერება, რა დოზირებით მოდის ბედნიერება ფინანსური. მაგარი ბედნიერება. Ну შეიძლება ითქვას დღის გზაზე. უნდა გაჩვენოთ ეს. ნახეთ ტუზი, კაზიონი დომი. აი რო ეძახიან რაღაცა, კაზიონი დომი რა არის ისე, აი რაღაც უმაღლესი სახელმწიფო სახლი, რაღაც სადაც აი ფულია, გესმით, სადაც აი მაგარი შესაძლებლობა, მაგარი წარმატება, უმაღლესი არკანი, უმაღლესი კარი, ასე ვთქვათ. აი ესეთი კაროლის ჯვარია თქვენს გვერდით და ტუზის ჯვარი. ეს არის თანხა, ფული. დღის გზაზე გამართლება, ეს არის თქვენი. დასკრინეთ ფინანსებთან დაკავშირებით. მართლა მაგარი, მართლა დიდი დოზირებით მოდის თქვენკენ ფინანსური გამართლება, ფინანსური სიხარული. კიდევ და კიდევ გეუბნებით. დიდი სიხარული ეს არნიშნავს, რომ თქვენ არ იყოს ფრთხილად. რაც უფრო დიდი სიხარული მოდის, მით უფრო ფრთხილად უნდა იყოთ, იმიტომ რომ წალქვეშა დინებები იქ არის ძალიან საყურადღებო. ხომ გესმით? საყურადღებო. იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ადამიანებს არ ყოფნით შეგნება და მენტალური განვითარება, რომ აი ეს სიკეთეები მიიღონ როგორც სამყაროსგან მადლი, როგორც სამყაროსგან საჩუქარი. ესენი თვლიან, რომ მე მეკუთვნოდა და მივიღე. მე ვიმსახურებდი და მივიღე. არ არის მასე, ჩემო კარგებო. არ არის მასე. თუ სამყარომ ჩათვალა, რომ თქვენთან უნდა წამოსულიყო ამხელა ნაკადი, ესე იგი ეს არის ძალიან დიდი გამოცდა და თქვენ იმყოფებით დიდი გამოცდის წინაშე. და თქვენ თუ ამ გამოცდას წარმატებულად ჩააბარებთ, მაშინ ჩათვალეთ, რომ თქვენ სულიერების აი ამ საფეხურებზე თქვენ აი ძალიან მაღლა ამაღლდებით. აი მაგათაც როგორ გითხრათ ახლა კონკრეტული ადამიანი, როგორ დაგისახელოთ. ძალიან ცნობილი ადამიანია, ყველა ვიცი, ყველამ ვიცით ეს ადამიანი. ძალიან ძალიან მდიდარია და ძალიან თავმდაბალია. არის დიდი ქველმოქმედი. და თუ დააკვირდებით თქვენ, რომ რაც უფრო მეტი სიმდიდრე აქვს, რაც უფრო მეტი ძალაუფლება აქვს, ფინანსური ძალაუფლება, საერთოდ არ იგრძნობა მისი ამპარტავნება. ის არის
ძალიან თავმდაბალი, დიდი ქველმოქმედი და უბრალო, ძალიან უბრალო ადამიანი. ეს იცით რა არის? ეს არის სულიერად განვითარების, აი მართლა, აი დიდი მაგალითი. ჩვენ მაგალითად უნდა მიუბაძოთ ამ ადამიანს, ნუ ახლა არ დავასახელებ. ასეთ ადამიანს უნდა მიუბაძოთ, რომელიც ამ პარტავნებაში და ხიბლში არ ვარდება. ესმით? არ ვარდება ასეთ ეს ადამიანი ხიბლში და ამ პარტავნებაში. მე მაგალითად ვისურვებდი, რომ ყველა ასეთი ვიყოთ და ჩვენ ბევრი გვესწავლება ასეთი ადამიანებისგან. მოკლედ გისურვებთ ყველას წარმატებას, როგორც პირად საკითხებში, ასევე თქვენს ფინანსურ საქმიანობაში და შეინარჩუნეთ წონასწორობა, რომელიც ძალიან უყვარს სამყაროს. ამ წონასწორობის დარღვევის შემთხვევაში შეიძლება დაკარგოთ თავი, გადავარდეთ ხიბლში და ასე შემდეგ, ეს ღმერთმა დაგიფაროთ. ამიტომ ამაზე დაფიქრდით. თუ გინდათ შენარჩუნება ამა თუ იმ ბედნიერების, უნდა ჩუმად არ ილაპარაკოთ ბევრი. ეს არის თქვენი საჩუქარი სამყაროდან. წარმოთქვით მადლიერება, გესმით, მადლიერება და რა შემოსავალიც გექნებათ, ხო? იქიდან ერთი მეათედი გაეცით, ქველმოქმედებაში გაუშვით. აი ეს ერთი მეათედი თანხა. ეს იქნება ფლორა და ფაუნა, თუ ეს იქნება კათარსისის შესაწირავები, თუ აი რაც არ უნდა იყოს, შემოსავლის ერთი მეათედი გაუშვით შესაწირავში. როგორც იყავით ქველმოქმედები, იზრუნეთ ფლორაზე, ფაუნაზე, ადამიანებზე იზრუნეთ, გესმით? უფრო მეტი მოგეცემათ. აი ეს დაიმახსოვრეთ. ეს არის უბრალოდ დაუწერელი სამყაროს მიერი კანონი. ესე მუშაობს სამყაროში აი ეს ენერგეტიკული გაცვლა-გამოცვლა. რატო გეუბნებით მე მადლიერება გამოხატეთ მეთქი? მადლიერების გამოხატვა, ეს არის აუცილებელი პირობა. ისევ თქვენთვის, რომ აი ამ ინფორმაციას, რასაც მე თქვენ გაწვდით, ხო? ეს მე თვითონ ჩემი პიროვნებიდან გამომდინარე თუ ტაროდან გამომდინარე, თქვენ ხომ გესმით ეს ინფორმაცია? ხო გენიშნებათ ბევრი რაღაცა, ხო? სასარგებლო ინფორმაციაა ეს. მე ეს წამიკითხავს და იქიდან გეუბნებით. ანდა ჩემი დაკვირვებიდან ვიცი ეს ყველაფერი. ამისათვის უნდა გამოხატოთ მადლიერება. თუ ჩემს მიმართ არ გამოხატავთ, სამყაროს გადაუხადეთ აი ეს მადლიერება, როგორც ენერგეტიკული გაცვლა-გამოცვლა რომ მოხდეს, რომ იმუშაოს ამ ინფორმაციამ თქვენთან მიმართებაში ძალიან სასარგებლოდ და ზუსტად აი ისე, როგორც თქვენ გჭირდებათ დღეს, ეხლა, ამ წუთას. და თქვენს მომავალში. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, გადახედეთ, იქ წერია ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ან კარტი, რომელსაც მეტყვით. თუ გინდათ ოშოძენ ტარო გავშალოთ, თუ გინდათ ტარო რაიდერ, თუ გინდათ ლენორმანი, რომელსაც მეტყვით. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. აი ასეთნაირად თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით ინდივიდუალურად თქვენ და არა ისე როგორც საჯაროდ ვსაუბრობთ, ინდივიდუალურად, პერსონალურად, როგორც ხდება ხოლმე პერსონალურ გაშლის დროს. იქნები გაძლიერებული ამ ინფორმაციით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. ბედნიერი აღდგომა გაგთენებოდეთ, ჩემო კარგებო. ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს და სიხარულის აღდგომა და ბედნიერების აღდგომა დაგგმოდეთ. ყოველ თქვენთანგანს და მეც თქვენთან ერთად. მომავალ შეხვედრამდე.